საქართველოს ვარსკვლავს წარმოგიდგენთ ბილაინი. ბილაინი, გადმოდინათ მხარეზე. საქართველოს ვარსკვლავის ფინალისტი ნუკა გვალია. ჩემთვის პირველი სერიოზული კონკურსი, სადაც მონაწილეობა მიიღე, ის იყო საქართველოს ვარსკვლავი. ვიცოდი რომ ძალიან დიდ რისკზე მივდიოდი, იმიტომ რომ ჩემი ოჯახის წევრები ძალიან წარმატებულები იყვნენ თავიანთ სფეროში, არ მქონდა არანაირად შეცდომის დაშვების უფლება და ბევრი ფიქრის შემდეგ გადავწყვიტე უკვე რომ მიმეღო მონაწილეობა და მოვედი. ძალიან ბედნიერი ვიყავი, პირველმა ტურმა ძალიან კარგად ჩაიარა და დადგა უკვე მომენტი, როდესაც საბოლოო გადაწყვეტილება უნდა მომესმინა. ძალიან მაგრად ნერვიულობდი, ეგ მახსოვს. მინდა გითხრა რომ შენ ხარ ტოპ ათეულში, გილოცა. ძალიან დიდი მადლობა. პირველ კონცერტი ძალიან კარგად მახსოვს. შევასრულე უიტნი ჰიუსტონის Greatest Love of All. ამდენი კამერები, სავსე დარბაზი, პირდაპირ ეთერი, ჟიურის წევრები და ეს რა თქმა უნდა ძალიან მოქმედებდა. დავინახე რომ მთელი დარბაზი ფეხზე იდგა და მათ შორის ჟიურიც და ეს იყო ჩემთვის შოკური ბედნიერება. საუკეთესო დღეები გავიარე. რაც არასდროს არ გამირია ჩემს ცხოვრებაში. დიფარფლის ტური, როდესაც იანგელანმა და მისმა წევრებმა მასტერ კლასს ჩაგიწერა. არ ვიცი, ეს იყო საოცრება, ეს დარჩება ჩემთან ეს დღე გატარებული დრო ყოველთვის. ყოველთვის, როდესაც მივარ ფილარმონიაში, გვერდსეული მარიკა გვალიაშვილის ვარსკვლავს. ის ძალიან მეხმარება და სტიმულს მაძლევს, რომ ჩემი ყოველი გამოსვლა იყოს კარგი, ფინალში ვიმღერებ ხალხისთვის და მათ გადაწყვიტონ, ვინ უნდა გახდეს საქართველოს ვარსკვლავი. საქართველოს ვარსკვლავის ფინალისტი ნუკა გვალია. Please don't cry. We
სიმებიან ორკესტრს. წელი საღამოს განმავლობაში ისინი ჩვენთან ერთად იქნებიან და დარბაზი მეღზეა. მოდი დავიწყოთ გარემო შეფასება ბატონო ზაზა გთხოვთ. მე არ ვიცი, ალბათ ძალიან გამიჭირდება, იმიტომ რომ ეს იყო მართლა სრული შოკი, იმიტომ რომ ეს არის უიტნი ჰიუსტონის ასე ამბობენ signature song, ანუ სიმღერა რომლის ქვეშ არის მისი ხელმოწერა და მისი შესრულება არის ძალიან დიდი რისკი. ეს გავს აი გაყინული მდინარის თხელყინულზე სიარულს, რომელიც ნებისმიერ მომენტში შეიძლება ჩატყდეს, მაგრამ შენ დღეს დაიპყარი სიმღერას და მაყურებელი ეს დარბაზის დაიპყარი, ნუკა. დიდი მადლობა. და მე მინდა ვთქვა, რომ ყოველ ჯერზე, ყოველთვის შენ იმითი ხარ, ღირსშესანიშნავი კონკურსანტი, ყველაზე მეტი რაც შენ გააკეთე, რომ მაყურებელი ყოველთვის განიცდიდა იმას, რასაც შენ განიცდიდი სიმღერის დროს და შენი სასიმღერო დონე ბევრად გასთა სატელევიზიო ტალანტშოუების და შენ ამ კონკურსზე ნამდვილად აჩვენე პროფესიული დონე. ყოველ დიდი მადლობა. ყოველ ჯერზე შენი ვოკალი იყო აბსოლუტურად აუთენტური, ძალიან სპეციფიური ვოკალური ფრაზები და ყოველთვის ყოველ ჯერზე შენ შესრულებაში იგრძნობოდა კლასი. და აი დღესაც ესე იყო. ეს იყო საოცრად მაღალი კლასი. ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა ვთქვა, რომ შენ იმდენი საკუთარი ელემენტებით მორთე ეს სიმღერა, რომ სულაც არ გავდა უიტნის ვერსიას. ეს იყო მერაია ქერის ვერსიას, ეს იყო სელინ დიონის ვერსიას და შენი ვერსიას. ბევრად მრავალფეროვანი იყო და გილოცავ, ეს იყო ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ასეთ შეფასებისთვის, ნინი, ხო? ნუკა, მე ეჭვიც არ მეპარებოდა, რომ შენ ესე მაგრაში ასრულებდი, ასე უბადლოდ შეასრულებდი ამ არაჩვეულებრივ სიმღერას, ამ სოფლიო ჰიტს, რომელსაც უიტნი ჰიუსტონის შემდეგ ძალიან რთულია, რომ ესე ასეთი მაგარი შესრულების შემდეგ ესე მაგრაში ასრულო ეს სიმღერა და სხვანაირად არ გამოვიდო და შენ ხარ უნიჭიერესი, კიდევ ერთხელ ვიტყვი, გენის პატრონი, უნიჭიერესი ხმის, უდიდესი ხმის პატრონი და რა ვიცი, შენ ხარ უკვე ნამდვილი ვარსკვლავი. გილოცავ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. მადლობა, მიშა. ახალი შტრიხი რაც იყო ნუკა შესრულებაში, ნუკამ გაგვანები რა რომ ძალიან მაგრამ ღერის და ცოტა ის არის უკვე მოგუბეზრდა კიდეც რა მაგრამ ღერის ამის ლაპარაკი. ახალი შტრიხი იყო ის რომ ნუკა შენი ყავი აი დღეს ამ სიმღერის შესრულებისას რაღაცნაირად ძალიან ხალისიანი, მხიარული და ინტერაქტიული და დარბასთან კონტაქტში იყავი მუდმივად ჩემი სახის მიმიკი და ძალიან კარგი იყო ეს. ცოცხალი და ნამდვილი. ეს იყო შესრულება ადამიანის შესაძლებლობების ზღვარზე. ფეხბურთში არის ასეთი ტერმინი, საჩემპიონო თამაში ქვია რა. აი ეს იყო საჩემპიონო შესრულება. ერთადერთი, რასაც შემიძლია შევადარო, შენი ნამღერი ეს იყო გუშინდელი ბრაზილიის ნაკრების თამაში კონფედერაციის დასის. მადლობა. მადლობა. ძალიან მაგალდამე. და ის შეფასებას არც ველოდი. მე კი მოგიწოდებ თქვენ მაყურებლებო, თუ ნუკა არის თქვენი ვარსკვლავი, თუ მოგწოთ მისი ნამღერი დღეს გაგ ბოლო შანსი ამ პროექტში, ამ სეზონში, რომ მას დაუჭიროთ მხარი და მიაახლოვოთ ის თავის მიზანს. თქვენ შეგიძლიათ მას ეს ტიტული მოაპოვებინოთ. დაურეკეთ მას აქტიურად ნომერზე 093 3700002. ჩვენი პარტნიორი